ლევან ჯანგველაძის მკვლელობის საქმე. თავს გესხმოდა არაერთი ადამიანი იმის გამო, რომ პირველივე დღეს ამბობდი სიმართლეს. პირველივე დღეებიდანვე ჩემთვის ძალიან აშკარა იყო, რომ საქმე არ მიდიოდა სწორი მიმართულებით. საქმეს ხელოვნურად იძიებდნენ არასწორი მიმართულებით და რადიკალურად არასწორი რელსებით მიდიოდა, არასწორი გზებით მიდიოდა გამოძიება, თუ შეიძლება მას საერთოდ გამოძიება ეწოდოს აღნიშნული საქმე. ანუ ეს იყო არა გამოძიება, არამედ საქმის ჩაფარცხვის ოპერაცია, რომელშიც მონაწილეობდნენ სახელმწიფო ინსტიტუტები. არა ერთი ინსტიტუტი, არა ორი ინსტიტუტი, არამედ სახელმწიფო ინსტიტუტები მონაწილეობდნენ საქმის ჩაფარცხვაში. ანუ სახელმწიფო ინსტიტუტები და არა მარტო სახელმწიფო ინსტიტუტები საქმეს ფარცხავდნენ და არ აღიარებდნენ, რომ ეს იყო შეკვეთილი მკვლელობა. ცარსახად ვამბობ, რომ თვეების განმავლობაში ამ საქმეში გამოძიება ადასტურებდა და ამბობდა, ამტკიცებდა, რომ ეს არ იყო შეკვეთილი მკვლელობა, თითქოს გელა უძილაურს დაესიზმრა რაღაც და გადაწყვიტა თვითონ მოეკლა ლევან ჯანგველაძე. წარმოიდგინე, ადამიანი, რომელსაც არც კი იცნობდა, რომელთანაც შეხება არ ქონია, შემხებლობა არ ქონია.